ქვეყნის ახალ ბიუჯეტს ოთხშაბათს უყრიან კენჭს. პარლამენტის რიგგარეშე სესია 25 ივლისს დაინიშნეს. თარიღი 2 საათის წინ დეპუტატებმა ბიუროს საგანგებო სხდომაზე გამოაცხადეს. კენჭისყრამდე კი საკომიტეტო მოსმენებია დაგეგმილი, სადაც ფინანსთა მინისტრი საბიუჯეტო ცვლილებებს წარადგენს. დიმიტრი გვინდაძესთან შეხვედრას ჯონდი ბაღათურია ცითხავს. ქართული დასის ლიდერს აინტერესებს, რატომ არის საჭირო ბიუჯეტში ცვლილებების შეტანა და დამატებითი თანხის მოძიება და სად გაქრა სარეზერვო ფონდებში მობილიზებული თანხა. ამ კითხვებს ბაღათურია მინისტრს ხვალ დაუსვამს. დადგა საბიუჯეტო ცვლილებების საუცილებლობა. მთავრობა მოგმართა თხოვნით, რომ განიხილოს პარლამენტმა საბიუჯეტო ცვლილებები და დაამტკიცოს ის თანხები, ის ასიგნებები, რომელიც აუცილებელია დაზარალებული რეგიონების სრულფასოვანი რეაბილიტაციისთვის. დაახლოებით 50 მილიონი ლარის მობილიზება მოხდება და აქ იგულისხმება დაზიანებული სახლების რეაბილიტაცია, აქ იგულისხმება პირველადი გადაუდებელი დახმარების გაწევა, აქ იგულისხმება ასევე დაზიანებული სასოფლო-სამეურნეო სავარგულების მფლობელთათვის გარკვეული კომპენსაციის გაცემა. ეროვნული დემოკრატიული პარტიის პოზიცია არის ძალიან კაფიო. ჩვენ უნდა გამოყოთ იმდენი თანხა, რომ არც ერთი დაზარალებული ოჯახი არ დარჩეს მხარდაჭერის გარეშე. ხვალ 12 საათზე მე დავიბარე ფინანსთა მინისტრი, მას მოუწევს ანგარიშის წარმოდგენა, სად არის ის თანხები, ეს 100 მილიონი, რომელიც სარეზერვოდ იყო გამოყოფილი დარატოს დარებისთვის და ვის შემოეჭამა ეს ფული.